შეგროვების რაღაც არ ვიცი მანე ამ კიჟა მინდა რომ უფრო დიდი სახლი მქონდეს და უფრო მეტი ნივთი მქონდეს ანუ ჩემთვის არის ეს რაღაცა სიმშვიდე მე ვარ მარინა ნაცვლიშვილი სამგაულის დიზაინერი მხატვარი ეს გაიხსება ეს ჯადოსნური ყუთი მე ეს დაცარიელო მე ეს რაღაცა იხსნება თელ ენერგიას ვდებ რაღაცა გულით სულით ვაკეთებ და რაღაცა შვილები და ჩემი ნაწილია ნა რაღაც ძალიან მიჭირს ხოლმე განშორება პირველი სამგაული იყო ეს ჩიტი ამას არ ვეთი ეს არ პირველი და ამას არასდროს არ გავგებდი ალბათ მე მოდელირება დავამთავრე აკადემიან და ესკიზებშიც აი მაშინა სადიპლომო ნამუშევარში მქონდა რაღაც ესეთი დიდი სამკაულები და ძალიან მინდოდა რომ გამეკეთებინა მე რაღაცა სხვა თეატრისკენ წავედი მინდოდა რომ რაღაც ისეთი სამკაული შემექნა რომ რაღაცა დიდად ფიქრი არ და არ ყოფილიყო საჭირო აი რომ რას ჩაიცმევდი და უშოთ რომ აი რაღაცა ამას მიექცე მეტი ყურადღება მე ეს გათვლილი არ მქონია და უშოთ ნუ რაღაც გადაიქცეოდა და უშოთ რაღაც ან შემოსავლის წყარო თან ანუ ჩემთვის ვაკეთებდი ამას თავიდან და შეკვეთით არ ვამზადებ არასდროს არც ვიმეორებ იმიტომ რომ ძალიან ინტერესოა ჩემთვის ინსპირაცია არის ქვები ქვებს რო ხედავ და მე უკვე რაღაც ვაწყობ ამ ქვებს და უკვე ვიცი რა უნდა გავაკეთო და რაღაც გამბედაობაც ჭირდება ამას ალბათ და რაღაც შინაგანი თავისუფლება მე ესე მგონია რომ აი ეს ატარო ეს სამკაული ყველა ნამუშევარი არის ექსკლუზივი, ყველა არის თითო. და ამიტომ რაღაც განსაკუთრებულ ქვებს რაღაც ვეძებ ხოლმე. ბუნებრივი ქვებია ძირითადად ყველა, ანუ არაბუნებრივ ქვებს არ ხმარობ. არის ციტრინი, არის აგატი, ბევრი, იმიტომ რომ ბევრი ფერის არსებობს. რა ვიცი, ბევრნაირი ქვა მაქვს, ოპალები მაქვს, ფირუზები. რომ მივედი ამ ჩემ მასწავლებლებთან, ასე ვთქვათ, ювелиრებთან, ნუ მეგონა რომ ეს წარმოუდგენელი. ამას ვერასდროს ვერ შევძლებ, ვერც დავიმახსოვრებ, რომ მელი ინსტრუმენტით რა უნდა გავაკეთო, მაგრამ მე ნელ-ნელ რა თქმა უნდა არ ვიცი გამომივიდა. ეს არის ბროში. Ну, აქ არის карва, არის ეს ვეფხვის თვალი, ციტრინი, სადაფი, ფერის სამაჭური. ეს ყველაზე პრაქტიკულია, რაც კი შეიძლება დიდ ბეჭდებს ვინც ვერ ხმარებს, ხო ეს ისე გიკეთია, რომ ანუ ვერც არ გაწუხებს. ეს არის ამანჯური. ესეთი. აგატია ეს. ეს არის ოპალები, ეს არის იასპი. ხელით ნახატია ეს, ესეთი ტექნიკა გამომიგზავნეს ხო?